გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. გადაცემას დღეს გაუძღვები მე, მარიამ ტაკიძე. Უკრაინაში რუსეთის მიერ დაწყებული ომიდან უკვე მე-15 დღეა. დაზარალებულთა და გარდაცვლილთა რაოდენობა ყოველდღიურად იზრდება. უკრაინისა და რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრები დიმიტრო კულება და სერგეი ლავროვი ერთმანეთს დღეს თურქეთში, ქალაქ ანტალიაში შეხვდნენ, თუმცა მოლაპარაკებები ამ ფორმატშიც უშედეგოდ დასრულდა. ისინი ვერ შეთანხმდნენ ცეცხლის შეწყვეტაზე, ვერც 24 საათიან ზავსა და ვერც მარიუპოლში ჰუმანიტარული კორიდორის ორგანიზებაზე. კულებას განცხადებით, სწორედ მარიუპოლშია ამ ეტაპისთვის ყველაზე რთული მდგომარეობა ჰუმანიტარული თვალსაზრისით. სერგეი ლავროვის განცხადებით, მოლაპარაკებების ძირითად ადგილად კვლავ რჩება ბელარუსის ტერიტორია. რაც შეეხება უკრაინაში შეჭრას, ლავროვმა სრული სერიოზულობით განაცხადა, რომ რუსეთი უკრაინას თავს არ დასხმია და არც სხვა ქვეყნებზე გეგმავს თავდასხმას. რუსეთში ომს სპეციალურ სამხედრო ოპერაციას უწოდებენ და ამბობენ, რომ ის შეწყდება იმ შემთხვევაში, თუ კი უკრაინა დათანხმდება ნეიტრალურ სტატუსს, ყირიმს აღიარებს რუსეთის ტერიტორიად და ცნობს დონეცკისა და ლუგანსკის ეგრეთ წოდებულ სახალხო რესპუბლიკების დამოუკიდებლობას. პრეზიდენტ ზელენსკის განცხადებით კი უკრაინა მზად არის დიალოგისთვის და კაპიტულაციას არ აპირებს. სამხედრო მოქმედებები რუსეთმა უკრაინის წინააღმდეგ 24 თებერვალს წამოიწყო, თუმცა აღსანიშნავია, რომ უკრაინაში შეჭრას წინ უძღოდა რუსეთის მხრიდან როგორც სამხედრო ძალების მობილიზება, ასევე საინფორმაციო ომისთვის მზადება. პრეზიდენტ პუტინმა უკრაინის როგორც სუვერენული სახელმწიფოს არსებობის საკითხი არაერთხელ დააყენა ეჭვქვეშ და სხვადასხვა საჯარო გამოსვლის დროს არაერთი თემატური ყალბი ინფორმაცია გაავრცელა. ისტორიის გადაწერის მცდელობები რუსეთისგან სწორედ ამ თემაზე ჩავწერეთ პირველი ვიდეო გიგი ბერიძესთან, ის ევროპეიზაციისა და პოსტსაბჭოთა ქვეყნების მკვლევარია. გიგი, თქვენთან საუბარი ძირითადად უნდა დავიწყოთ კითხვით, თუ რა სურს პუტინს მოცემულ ვითარებაში და რეალობაში, და ერთგვარად შეგვიძლია დავიწყოთ პუტინის სატელევიზიო გამოსვლების მიმოხილვით. ძირითადად რა სახის ნარატივი გადაიცემოდა და გვესმოდა კონკრეტულად უკრაინაში შეჭრამდე, და გასული ორი კვირის განმავლობაში რა იცვლებოდა, თუ კი იცვლებოდა რაიმე, და ძირითადად რა სახის მანიპულაციების მომსწრე ენი გავხდით ამ პერიოდის განმავლობაში? ისტორიის გადაწერა რუსეთისთვის არის სასიცოცხლო თანამედროვე რუსეთისთვის, რადგანაც რუსეთი ეძებს ახალ როლს და საკუთარი ძალაუფლების კონსოლიდაციას რეგიონის გარშემო. იმ რეგიონის გარშემო, რომელიც პუტინს მიაჩნია რუსეთის გავლენის ისტორიულ სფეროთ. ეს არის საქართველო, ეს არის უკრაინა, კავკასია, ბალტიისპირეთი, მოკლედ რუსეთის იმპერიის ძველი ტერიტორიები, პირველ რიგში ევროპული, რადგანაც აღმოსავლეთში პუტინს როგორც ისეთი პრობლემები ძირითადად არ გააჩნია. ეს ისტორიული ნარატივი, რომელსაც პუტინი ავრცელებდა და რომლითაც მანიპულირებდა, იყო აბსოლუტურად მოწყობილი ისე, რომ რუსეთის მოსახლეობას უნდა დაენახა გარკვეული ლოგიკა და ლეგიტიმაცია პუტინის ქმედებებში. პუტინის ნებისმიერი საგარეო ქმედება ორიენტირებული არის იმაზე, რომ გამყარდეს მისი შიდა ლეგიტიმაცია და მისი ძალაუფლება. ჩვენ ვიცით, რომ როდესაც პუტინის ხელისუფლება რას გარკვეული რისკების წინაშე დგება, წყებს ასე ვთქვათ საგარეო საფრთხეებზე აქცენტირებით უკვე მოსახლეობაში პოზიციების გამყარებას. ასე იყო 2008 წელს, ასე არის ამ მომენტში. ვიცით, რომ კორონავირუსმა სერიოზულად შეარკვია ასე ვთქვათ რუსეთის ეკონომიკა, რუსული ვაქცინა ვიცით, რომ ძალიან სუსტია და ძალიან ბევრი ადამიანი დღემდე იღუპება რუსეთში აი ამ დაავადებით. მიუხედავად იმისა, რომ დანარჩენ სოფლიოში ეს პრობლემა ნელ-ნელა გვარდება და ნელ-ნელა ვირუსი უკან იხევს. რაც შეეხება უშუალოდ აი უკრაინის ისტორიას, რომელსაც პუტინი შეეხო და თქვა, რომ ეს საბჭოთა პერიოდში აწყობილი სახელმწიფო არის უკრაინა. ეს არის აბსოლუტურად მანიპულირებული ასე ვთქვათ პოზიცია, რადგანაც უკრაინის ასე ვთქვათ საბჭოთა კავშირის შიგნით შექმნილი სახელმწიფო შესახებ დისკურსი არის აბსოლუტურად შიდამოხმარების დისკურსი რუსული მოსახლეობისთვის, რადგანაც ისტორიული მეცნიერება ასე ვთქვათ აი ამ სუბიექტურობას, პუტინის მიერ გამოხატულ სუბიექტურობას არ აღიარებს. ნუ მაგალითად საფრანგეთი, იტალია, გერმანია მე-19 საუკუნის 40-იან წლებში, 60-იან წლებში, 70-იან წლებში ხალიბდებოდა როგორც ერის სახელმწიფო. რუსეთში აი ამ ერის სახელმწიფოების ჩამოყალიბებამ დააგვიანა, რადგანაც დააგვიანა ინდუსტრიალიზაციამაც. ვიცით, რომ მაგალითად პოლონეთი როგორც ასეთი გაყოფილი იყო სამ იმპერიას შორის, ეს არის პრუსია, ავსტრია-უნგრეთი და რუსეთის იმპერია, თუმცა პოლონელი ერი ცხოვრობდა სამივე
იმპერიის ფარგლებში. როდესაც იმპერიალიზმის ეპოქა დასრულდა, პოლონეთი გაერთიანდა ერთ სახელმწიფოდ და სხვადასხვა იმპერიებში სხვადასხვა იმპერიებში ცხოვრებმა პოლონელებმა შექმნეს ერთიანი სახელმწიფო. ანალოგიური პროცესი მოხდა საბჭოთა პერიოდში უკრაინაში, როდესაც სხვადასხვა იმპერიებსა და ტერიტორიულ ერთეულებზე გაბნეულმა უკრაინულმა, ასე ვთქვათ, ქალაქებმა, სოფლებმა და დასახლებებმა გაერთიანეს ერთიანი უკრაინული საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა. რა თქმა უნდა, აქ იყო საბჭოთა ინტერესიც, რადგანაც უკრაინა, როგორც ასე ვთქვათ, საბჭოთა კავშირის ერთ-ერთი მოწინავე წევრი რესპუბლიკა უნდა გაძლიერებულიყო, თუმცა ეს გაერთიანება იყო აბსოლუტურად უნებრივი და აბსოლუტურად ეფუძნებოდა უკრაინელი ხალხის სურვილს, რომ ყოფილიყო ერთიანი და შეექმნა ასე ვთქვათ ერთიანი პოლიტიკური სივრცე. დონბასი იყო ყოველთვის მალორუსების, ანუ მცირე რუსების ასე ვთქვათ, მხრიდან დომინირებული სივრცე, სადაც მოსახლეობის ნახევარზე მეტ ყოველთვის უკრაინელების წინაპრები, კაზაკები და სხვა ასე ვთქვათ მალორუსები წარმოადგენდნენ და ასევე დონბასში ცხოვრობდნენ ებრაელები, თათრები და სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფები. დონბასის ასე ვთქვათ გარუსება, უბრალოდ ენობრივად უფრო გარუსება, თანამედროვე რუსული ენა რაც არის, აი ამელის გაძლიერება დონბასში უკავშირდება ინდუსტრიალიზაციას საბჭოთა კავშირის ეპოქაში, როდესაც ათობით ათასი ასე მშრომელი გადავიდა დონბასში და დაიწყო მუშაობა იქაურ ინდუსტრიულ ასე ვთქვათ ლოკაციებზე, ეს არის შახტები, მაღაროები, სხვადასხვა ქარხნები და ასე შემდეგ. დონეცკი მაგალითად ქალაქი შექმნეს ბრიტანელმა ინდუსტრიალისტებმა, ეს ხო თუ სწორად მახსოვს, უელსელი ჯონ უელში. ყირიმიც ანალოგიურად არ არის ასე ვთქვათ ლეგიტიმურად რუსული ისტორიის ნაწილი, ხო? ყირიმი ხო ძირითადად ყირიმელი თათრებით დასახლებული ტერიტორია, შემდეგ უკვე გადადიოდა ხელიდან ხელში, თუნდაც მაგალითად ყირიმის ომის დროს იქ არ იყო ჭიდროდ დასახლებული ტერიტორია და იქაც აი ენობრივი სიტუაცია, რომ ვთქვათ, ჯერ კიდევ დავისაგანია იქ მალორუსების ასე ვთქვათ ენა უფრო გავრცელებული იყო, ანუ უკრაინული ენა იყო გავრცელებული თუ უფრო ის, რომელიც არის თანამედროვე რუსულში გავრცელებული. ძალიან საინტერესო არის, რომ უშუალოდ რუსეთის რევოლუციის კრიზისის დროს, როდესაც რუსული ძალაუფლება გავრცელდებოდა უკრაინის ტერიტორიაზე, ჩვენ ქონდა ორი უკრაინული სახელმწიფო. ეს იყო ერთი უფრო რუსეთზე ორიენტირებული სოციალისტური უკრაინა, რომელიც დედაქალაქიც იყო ხარკოვი და ჰქონდა ასევე კიევის მთავრობა, რომელიც უფრო დასავლურ უკრაინულ ტერიტორიებს მოიცავდა და უფრო უკრაინულ ნაციონალიზმზე იყო აშენებული. აი მოგვიანებით უკვე საბჭოთა ხელისუფლების კონსოლიდაციასთან ერთად და კიევში საბჭოთა ხელისუფლების დამყარებასთან ერთად აი ეს ორი ელემენტი გაერთიანდა, თუმცა დღეს ხედავთ, რომ ხარკოვში მაგალითად საერთოდაც არ არის ძლიერი რუსული ნაციონალიზმი და პირიქით უკრაინული ნაციონალიზმი ხარკოვში, აი უკანასკნელ ასწლეულში განსაკუთრებით კონსოლიდირდა. თუ ხარკოვში მოსახლეობის დიდი ნაწილი ეთნიკურად რუსია, ეს იმას ანიშნავს, რომ ისინი უკრაინელები არ არიან. მათ აქვთ სამოქალაქო იდენტობა უკრაინელი, მათ სურთ დემოკრატიული სახელმწიფოს შეენება და ისინი იბრძვიან რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ. ხედავთ, ხარკოვი დღემდე დგას და არანაირად არ ჩაბარებულა, ასე ვთქვათ, კარზე მომდგარ რუსულ არმიას, ხო, რუსულ არმიებს. აქ შეგვიძლია მოვიხმოთ მაგალითად ამერიკის სამოქალაქო ომი, როდესაც ეთნიკურმა ინგლისელებმა და შოტლანდიელებმა შექმნეს ამერიკის შეერთებული შტატები და გამოიყვნენ დიდი ბრიტანეთის იმპერიას, გახდნენ ამერიკელები, თუმცა მათი ეთნიკური წარმომავლობა ბრიტანეთის ნახევარკუნძულზე იყო აბსოლუტურად შექმნილი და ისინი მოდიოდნენ ბრიტანეთიდან. ანუ უკრაინა ყალიბდება როგორც სამოქალაქო ნაციონალიზმის გარშემო შექმნილი ასე ვთქვათ კონკრეტული სახელმწიფო, რომელსაც აქვს საერთო იდენტობა და მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა ტერიტორიები, რომელიც პოლონეთის გავსად მაგალითად გაბნეული სხვადასხვა იმპერიების მიწებზე გაერთიანდა უკვე საბჭოთა პერიოდში და დღეს უკვე სრულად ლეგიტიმურად ცდილობს საკუთარ ასე ვთქვათ იდენტობის გამორკვევას და იქნება როგორც ერთიანი საერთო სივრცე. პუტინის მთავარი ინტერესი, რომ არ დაუშვას უკრაინის სიძლიერე, უკრაინის ერთიანობა, პირველ რიგში გამომდინარეობს იქიდან, რომ უკრაინას აქვს ძალიან დიდი რესურსი, რომ იყოს წარმატებული სახელმწიფო, თუნდაც ევროკავშირის შიგნით. უკრაინას აქვს ძალიან დიდი ენერგორესურსები, აქვს მნიშვნელოვანი ინდუსტრიული კომპლექსები და აქვს ძალიან კარგი საზღვაო ლოკაცია, ძალიან სერიოზული ასე ვთქვათ გასასვლელი შავ ზღვაზე, ხო? და აქედან გამომდინარე უკრაინას შეუძლია რომ გახდეს ძალიან წარმატებული სახელმწიფო
და რუსეთს წარმატებული და დემოკრატიული სახელმწიფოები საკუთარ სამეზობლოში არ ჭირდება, რადგანაც ეს პირიქში აყენებს კითხვის ნიშნის ქვეშ რუსეთში ძალოვანთა და სხვა ტიპის ოლიგარქთა ძალაუფლებას, რომელიც არის კონსოლიდებული ავტორიტარული ნიშნებით და რომელიც ემსახურება ძალიან მცირე ჯგუფის გამდიდრებას რუსეთის შიგნით, იმის ფონზე, რომ რესურსები, რომელიც რუსეთს ძალიან უხვი აქვს, გადანაწილდება აი ამ მცირე ჯგუფზე, ოლიგარქიაზე, სამხედრო ელიტაზე, საპოლიციო ელიტაზე, მაშინ როდესაც რუსეთის მოსახლეობა არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში ეკონომიკურად და ეს უფრო და უფრო გართულდება. 21 თებერვალს ომის დაწყებამდე სამი დღით ადრე რუსეთის პრეზიდენტმა ცნო ეგრეთ წოდებული დონეცკისა და ლუგანსკის სახალხო რესპუბლიკების დამოუკიდებლობა და სუვერენიტეტი. რუსეთის მიერ საქართველოში ოკუპირებული რეგიონების დე-ფაქტო პრეზიდენტები მალევე გამოეხმაურნენ და მხარდაჭერა გამოუცხადეს პუტინის ამ გადაწყვეტილებას. საყურადღებოა ის, თუ როგორი ვითარებაა საქართველოში ოკუპირებულ ტერიტორიებზე უკვე ომის მიმდინარეობის ფონზე. კონფლიქტოლოგი ნინო კალანდარიშვილი სწორედ ამ თემაზე გვესაუბრება. ქალბატონ ნინო, უკვე ორი კვირა უკრაინაში ომი მიმდინარეობს, ვითარება საკმაოდ დაძაბულია და ამ ყველაფრის ფონზე საინტერესო და მნიშვნელოვანია მიმოვიხილოთ, თუ რა ხდება საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე და ასევე საინტერესო იქნება მოვისმინოთ ერთგვარად გრძელვადიან პერსპექტივაში კონკრეტულად სანქციების გავლენა ოკუპირებულ ტერიტორიებზე. მოგესალმებით და დიდი მადლობა, რომ სწორედ ამ თემაზე სალაპარაკოდ მომიწვიეთ. იმიტომ რომ სიტუაცია ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე რა თქმა უნდა არ არის ისეთი, როგორიც დაუშვათ რაც თბილისშია და აღქმები ომის უკრაინაში რადიკალურად განსხვავდება იმისგან, რაცაც როგორც ჩვენ აღვიქვამთ ამ დაპირისპირებებს. უსაფრთხოების გამოწვევები, რომლებსაც ჩვენ ქართული მხარე ხედავთ, და უსაფრთხოების გამოწვევები, რომლებსაც აფხაზური და ოსური საზოგადოება ხედავს, აგრეთვე რადიკალურად განსხვავდება ერთმანეთისაგან და მათთვის უსაფრთხოების გარანტია რუსეთი არის ჩვენთვის მთავარი გამოწვევა უსაფრთხოებისა და მსოფლიო დღევანდელი მსოფლიო წესრიგის. ამ სრულიად განსხვავებული აღქმებიდან გამომდინარე აფხაზეთშიც და ცხინვალშიც განსხვავებულად კი არა, საკმაოდ დიდი სიფრთხილით, საკმაოდ დიდი შიშით უყურებენ იმას, თუ რა და როგორ ვითარდება უკრაინაში და რა ტენდენციები ისმის თბილისში, თბილისის ქუჩებიდანაც. გასათვალისწინებელია ისიც, რომ აფხაზეთში, ისევე როგორც ცხინვალში, კასმომდგარი არჩევნები. 12 მარტს იქნება საპარლამენტო არჩევნები აფხაზეთში, ხოლო 10 აპრილს იქნება საპრეზიდენტო არჩევნები ცხინვალში. და როგორც ნებისმიერ ქვეყანაში, ნებისმიერ წარმონაქმნში და ნებისმიერ არაღიარებულ ტერიტორიაზე არჩევნების მოახლოება კიდევ უფრო ძაბავს შინაგან ტემპერატურას, უფრო მაღლა წევს და ოპოზიცია, ხელისუფლების დაპირისპირება და ურთიერთსაქმის გარჩევა კიდევ უფრო ძაფრდება. იმის და მიუხედავად, რომ აფხაზეთისთვის რუსეთი არის მათი უსაფრთხოების გარანტი მათი აღქმით, მთლიანად ასოცირება რუსეთთან და რუსეთის ნაწილად გადაქცევა აფხაზური საზოგადოებისთვის და ელიტისთვის სულაც არ არის მომხიბლავი. ამიტომ შეძლების დაგვარად, აი ეს სწორედ ამ დილემაში, რომ ის არის ჩვენი ერთადერთი პარტნიორი, მაგრამ ამავე დროს ჩვენ არ გვინდა მასთან გათქვეფა, მათი პოლიტიკა ასე თუ ისე ბალანსირებს ამაზე, რასაც ჩვენ ვერ ვიტყვით ცხინვალის მიმართულებით, სადაც პოლიტიკური კლასი პრინციპში ლამის ერთხმად აღიარებს იმას, რომ მათ საზოგადოებას უნდა რუსეთთან პირდაპირ მიერთება. მთლიანად საინფორმაციო სივრცე, როგორც აფხაზეთში, ისე ცხინვალში, მოცული არის რუსული საინფორმაციო სივრცით. და ყველა ის მესიჯი, რომელიც ოფიციალური რუსული არხებიდან მიმდინარეობს, და თქვენ მშვენივრად იცით ჩემზე უკეთესადაც, რომ ოპოზიციური არხები რუსეთის ტელევიზიებში აღარ მოუწყებლობენ, უკეთ ოფიციალური რუსული პოლიტიკა მთლიანად აფხაზურ საზოგადოებაში არის დომინანტური. დომინანტურია აგრეთვე მხარდაჭერა პუტინისა. აღიარება დონეცკის და ლუგანსკის თვითგამოცხადებული რესპუბლიკების სავარაუდოდ
საუბრობთ ერთგვაროვნად არ არის აღქმული აფხაზეთში მარტივი მიზეზის გამო. თვითონ აფხაზებს დონეცკთან და ლუგანსკთან საკუთარი ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის ერთ სივრცეში და ერთ სიბრძეზე დაყენება ნამდვილად არ აწყობთ. იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული სატელიტი და მარიონეტული წარმონაქმნების დონესკის და ლუგანსკთან გაიგიევება მათ ნამდვილად არ სურდათ. მთავარი ჩემი აზრით არის ის, რომ კარგად გავიგოთ, რა ხიფათებს ხედავენ აფხაზები და ოსები თბილისისგან მომავალს. მე მესმის, რომ ეს ხიფათები მათი უსაფრთხოებისა მათ მიერვე არის კულტივირებული და რეალურად თბილისიდან არც საომარი, არც აგრესიული ქმედებების მოწოდებები არის მის ოფიციალურ დონეზე და როგორც ახლა ჩვენ საკუთარ Facebook-ში და ან ვირტუალურ სამყაროში ხედავთ, თუკი გამოჩნდა აგრესიული მოწოდება, იმას საკმაოდ სწრაფად და მრავალრიცხოვნად უწევს წინააღმდეგობას ქართული საზოგადოება, მაგრამ ეს აფხაზური საზოგადოებისთვის და ოსური საზოგადოებისთვის ისე ხელმისაწვდომი არ აქვს. აგრესიულ გამონათქვამებს უფრო აქცევენ ყურადღებას. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ქართული საზოგადოებიდან, ასევე საქართველოს ხელისუფლებიდან კაფიო კონკრეტული ნათლად ჩამოყალიბებული გზავნილების გაშვება აფხაზებისა და ოსებისადმი, რომ ქართული მხარე არავითარ შემთხვევაში არაპირებს სამშვიდობო გზიდან გადახვევას. დავით ზალკალიანის განცხადება რუსთავი ორის ეთერში, როცა მან ხაზგასმით თქვა, რომ არანაირი საომარი მოქმედებების დაგეგმვა და ამაზე განხილვაც კი ქართულ სინამდვილეში არ ხდება, ნამდვილად ძალიან დადებითად იყო აფხაზურ საზოგადოებაში აღქმული და სანქციები, რომელიც თავისუფალმა სამყარომ დაუწესა რუსეთს, რუსეთის ეკონომიკა სერიოზულ დარტყმას მიაყენებს, რაღა თქმა უნდა, და უკვდაწყებულია ეს დარტყმა. შესაბამისად, ეს ძალიან მწვავედ აისახება აფხაზეთსაც და ცხინვალზეც. ეკონომიკური, სოციალური და ენერგეტიკული კრიზისი ერთობლივად არ შექმნის გარკვეულწილად კეთილგანწყობილ სიტუაციას უფროსიძმის მიმართ სოხუმში განსაკუთრებით. გარკვეულწილად ალბათ ჩვენი საფიქრალიც არის, ჩვენ როგორ უნდა ვიმოქმედოთ, ისე რომ აფხაზეთში მცხოვრებ ადამიანებს, ისე როგორ ცხინვალის რეგიონში მცხოვრებ ადამიანებს, ნუ თუ არ შევუსუბუქოთ მდგომარეობას, ის მაინც გავაგებინოთ, რომ ჩვენც მათზე ვფიქრობთ, ისევე როგორც საკუთარ მოქალაქეებზე. ჩვენ ამავე დროს ძალიან მკაფიოდ და გვესმოდეს და ხედავდეთ და ფიქრობდეთ გალის რაიონის და ახალგორის რაიონის ცხოვრებლებზე, რომლებიც მოცემულ სიტუაციაში მძევლები არიან და ყველაზე უფრო მოწყვლადები არიან ყველანაირი კრიზისის მიმართ. სამხედრო მოქმედებების გარდა საგულისხმოა რუსული ჰიბრიდული ომი, რომელსაც აქტიურად აწარმოებდა რუსეთი წლების განმავლობაში და ერთგვარად განსაკუთრებულ რეჟიმზე გადავიდნენ გასული 15 დღის განმავლობაში. როგორია რუსული დეზინფორმაცია, მის ფარგლებში შემუშავებული ძირითადი გზავნილები, შესაბამისი აუდიტორიებისთვის, როგორც რუსეთის მოსახლეობის, ისე საერთაშორისო საზოგადოებისთვის, ფაქტ-ჩეკის მთავარი რედაქტორი მალხაზ რეხვიაშვილი ისაუბრებს აღნიშნული საკითხების შესახებ. მალხაზ, გამარჯობა. უნდა ვისაუბროთ რუსეთის ჰიბრიდულ ომზე. საინტერესოა, გასული ორი კვირის განმავლობაში, მას შემდეგ რაც რუსეთი უკრაინაში შეიჭრა, ძირითადად რა ტიპის ყალბი ნარატივი გვესმოდა რუსეთის მხრიდან და ძირითადად რა აუდიტორიისთვის იყო ყოველივე გათვლილი? მოგესალმებით. რუსეთის შეჭრას უკრაინაში ჯერ კიდევ შეჭრამდე მომზადებული ჰიბრიდული ომის ოპერაცია უძღოდა წინ. რუსეთი აკეთებდა ყველაფერს იმისთვის, რომ მოიმზადებინა საკუთარი სამხედრო ინტერვენციისთვის საფუძველი. იმიტომ რომ თანამედროვე სამყაროში, მიუხედავად იმისა, რუსეთი ხარ თუ ჩრდილოეთ კორეა, იმისთვის რომ სამხედრო ოპერაციები დაიწყო, შენი ერისთვის უნდა ქონდეს სათქმელი. ეს აღარ არის რაღაც შუა საუკუნეები, როცა მონარქმა გადაწყვიტა, ხო, მიუხედავად იმისა, თუ როგორი მოწყობისაა რუსეთი, პუტინს ჭირდება message box-ი, რომელიც ისაუბრებს ერთი მხრივ თავის მოქალაქეებთან შიგნით და მეორე მხრივ მოქალაქეებთან საზღვრებს გარეთ, იმიტომ რომ ამაზე არის მეორე უკვე დამოკიდებული როგორც დასავლეთის, ასევე შიგნით ქვეყნის მოსახლეობის რეაქცია. ამიტომ რუსეთი ამზადებდა
ნარატივს იმის თაობაზე, რომ უკრაინაში კონფლიქტი, რომელიც ახლა იწყება, ეს არის პასუხი იმაზე, რაც ხდებოდა 8 წლის განმავლობაში დონეცკისა და ლუგანსკის ოლქებში. პირველ რიგში ხედავდით რუსეთის მხრიდან ისტერიკულ უარყოფას იმ ფაქტის, რომ ეს სამხედრო მობილიზება უკრაინის საზღვრებთან იყო ომის წინაპირობა და რუსეთი მუდმივად უარყოფდა, რომ ის არაპირებდა სამხედრო ოპერაციის დაწყებას, მიუხედავად იმისა, რომ ყველა საზღვრო მონაცემი ამაზე მეტყველებდა, ის მუდმივად იმეორებდა, რომ არა, ეს უბრალოდ ჩუტნები არის უკრაინის საზღვრებთან და არაპირებს შეჭრას. შემდგომ ეს ყველაფერი შეფუთა იმგვარად, რომ სინამდვილეში ეს არის სამხედრო ოპერაცია, რომლის მიზანიც არის კიევის ნაცისტური ხელისუფლების გაჩერება და იმ სისხლისღვრის შეჩერება, რაც დონეცკსა და ლუგანსკში მიმდინარეობს და გენოციდი დაარქვა მან უკრაინის აღმოსავლეთით მიმდინარე მოვლენებს, რასაც უკრაინა აკეთებს თითქოს დონეცკსა და ლუგანსკის ოლქებში. რუსეთი მუდმივად ამ პოლიტიკას მიმართავდა, რომ ის არის მესია, ის არის გადამრჩენელი და ყველა ექსპანსიური ომი, რომელსაც რუსეთი აწარმოებს ხოლმე, შეფუთული არის ამით, რომ რუსეთმა დაპყრობილი ერი უნდა გადაარჩინოს ვიღაცისგან. ეს ვიღაცა ხან არის, რა ვიცი, თურქები, ხან არის დასავლეთი, ხან არის ლიბერალები, ხან არ მოგარმთავრდება იმ ჯგუფების, სახელმწიფოების თუ გაერთიანებების რაოდენობა, რომელთაგანაც რუსეთმა უნდა დაიცვას მის რიგლებს სახელმწიფოები. ახლა ჩვენ ვცხოვრობთ ეპოქაში, როცა ყველაფერი მედია, ყველა მედია, ვისაც სმარტფონი აქვს და ვისაც უნდა, რომ საკუთარი ინფორმაცია გაუზიაროს ირგვლივ ადამიანებს. ამიტომ რუსული პროპაგანდაც გახდა აი ტექნოლოგიებზე დაფუძნებული, ის ცდილობს შეაღწიოს ყველა მოწყობილობაში, რომელსაც იყენებენ ადამიანები, დაწყებული ლეპტოპიდან დამთავრებული ტელევიზორით. რუსული პროპაგანდის მიზანი ყოველთვის არის გაურკვევლობის დათესვა, ინსტიტუტებისადმი ნდობის გაქრობა, ადამიანების დაყოფა და ასე შემდეგ. ანუ მათ ის კი არ უნდათ, რომ ჩვენ დავიჯეროთ, რომ სადმე გენოციდი მიმდინარეობდა, მაგალითად დონეცკსა და ლუგანსკის შემთხვევაში. მათ რომ ამით დაჯერებინა უნდოდეთ ჩვენთვის, მაშინ იმართავდნენ საერთაშორისო სასამართლოს და გენოციდს დონეცკსა და ლუგანსკში, თუ ასეთი არსებობს, დაამტკიცებდნენ სასამართლოში. ჩვენ ყველა ვნახეთ, კიევში საცხოვრებელ სახლს მოხვდა მიწა-მიწა კლასის რაკეტა, ხო? საცხოვრებელ სახლს ხვდება რაღაცა და ინგრევა. და ამასთან დაკავშირებით რუსეთმა გაავრცელა ოფიციალური პოზიცია, რომ უკრაინული ანტისაჰაერო თავდაცვის იარაღი მოხვდა უკრაინულ სახლს. რუსეთის მიზანი, როდესაც ამ დეზინფორმაციას იგონებდა, რომ უკრაინელები თავის თავს ბომბავენ, არ ყოფილა ის, რომ ჩვენ ეს დაგვეჯერებინა. მისთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ ერთხელ რაღაცა ეთქვა და ბევრჯერ ეთქვა ისეთი რაღაცა, რაც კითხვებს გააჩენდა, კითხვებს დათესავდა. იმგვარ ჭეშმარიტებებზეც კი, რომლებზეც შეიძლება სხვა დროს და სხვა სიტუაციაში არ გვეკამათ. ყოველ დღე ვრცელდება დეზინფორმაცია, რომ ზელენსკი გაიქცა კიევიდან. ყოველ დღე უკრაინის პრეზიდენტი წერს ვიდეოს ყოველ საღამოს, სხვადასხვანაირს, რომ არ ვიფიქროთ, რომ წინასწარაა გამზადებული ეს ვიდეოები იმის დასადასტურებლად, რომ ის კიევშია. და არავის ბუნებრივია უკვე აღარ ჯერა იმ პროპაგანდის, რომ ზელენსკი სადმე გაიქცა. უბრალოდ სანამ ზელენსკი ამას უპასუხებს, მანამდე საზოგადოება არის დემორალიზებული. სან მერე ზელენსკის პასუხს ხო ყოველთვის იმდენივე ადამიანი არ ნახულობს, რამდენიც გავრცელებული დეზინფორმაცია ნახა. და ზუსტად ამ შიშების კვება, რომ აი თქვენ ხელისუფლება მიგატოვათ, თქვენ გიყენებთ საზარბაზნე ხორცად, აი საკუთარ მოქალაქეებს ბომბავს სინამდვილეში და ასე შემდეგ. და საბოლოო ჯამში ცალ-ცალკე არც ერთი დეზინფორმაცია თავის მიზანს, რომ ყველამ დავიჯეროთ, არ აღწევს. მაგრამ იმდენია ეს დეზინფორმაციული ნაკადი, რომ ცოტ-ცოტა წარმატებას ყველა აღწევს. და აღწევს მთავარ მიზანს, რომ მოქალაქეების დეზინტეგრირება მოხდეს. საბედნიერო უკრაინაში ამას ჯერ ვერ ახერხებს. საფინანსო სექტორი, დიდი კომპანიები, საერთაშორისო პროექტები, სპორტი, კულტურა, კონკრეტული ადამიანები, მათ შორის პოლიტიკოსები, ჟურნალისტები, ოლიგარქები, უკრაინაში შეჭრის შემდეგ რუსეთს უპრეცედენტო რაოდენობის სანქციები დაუწესა დასავლეთმა. სანქციებმა მრავალი სფერო მოიცვა, თუმცა აღნიშნული შეზღუდვები ჯერჯერობით არ არის ყოვლის მომცველი. რა ტიპის მოლოდინი უნდა გქონდეს მყისიერ, საშუალო და გრძელვადიან პერსპექტივაში, გნომონ ვაისის კვლევითი ინსტიტუტის მკვლევარი ეგნატე შამუგია გაგიზიარებთ დეტალებს.
Ucraina შეჭრის დღიდან არაერთმა ქვეყანამ თუ კერძო კომპანიამ დაუწესა რუსეთს სანქცია და ეს პროცესი დღემდე გრძელდება და ყოველდღურად სულ უფრო მეტად ფართოვდება როგორც სფეროები, რომელსაც შეეხება სანქციები და ასევე ქვეყნების და კომპანიების ჩამონათვალიც. რუსეთი მის წინააღმდეგ გამოქმედებული სანქციების რაოდენობით უსწრებს ირანს, სირიას და ჩრდილოეთ კორეას. საინტერესოა ერთის მხრივ თუ რა სანქციები დაედო რუსეთს აქამდე და როგორი იქნება ამ სანქციების გავლენა რუსეთის ეკონომიკაზე, ასევე გლობალურ ეკონომიკაზე და უშუალოდ ყოველივე რას უქადის პუტინს. საინტერესო რაღაც ახსენეთ სანქციების რაოდენობის კუთხით და მართალია ყოველ რაღაც ყოველდღურად ახალ-ახალი სანქციები წესდება და იზრდება მის რაოდენობა, თუმცა სხვადასხვა ტიპის სანქციებს ერთნაირი შედეგი არ ექნება არც რუსეთის ეკონომიკაზე და არც სარგებლის თვალსაზრისით უკრაინის შემთხვევაში. ამიტომ მნიშვნელოვანია შევხედოთ თუ რა ტიპის სანქციები წესდება და ძირთადად ეს სანქციები უკავშირდება ფინანსურ სექტორს. ძიმე სანქციები რუსეთისთვის იქნება იმ შემთხვევაში, თუ კი ეს იქნება დაწესებული რუსეთის ნავთობისა და გაზის ინდუსტრიაზე. სწორედ ეს იქ მთავრობასთან მოკავათებული ოლიგარქები და ასე შემდეგ, ანუ ესე რომ ვთქვათ, მთავრობის ხელშეწყობით შექმნილი ეს ოლიგარქიული სისტემა, ის ქსელი და ის მთლიანად სამთავრობო ელიტა მთლიანად დაკავშირებულია, როგორც მთლიანად რუსეთის ეკონომიკა დაკავშირებულია ნავთობისა და გაზის ინდუსტრიასთან. ნავთობისა და გაზის ინდუსტრია არის ძირითადი მამოძრავებელი რუსეთის ეკონომიკის, ასევე რუსეთის ფისკალური შემოსავლების 1/13-ზე მეტი სწორედ აქედან მოდის. თუ ამ სექტორზე იქნება სანქციები დაწესებული, ამ შემთხვევაში დადგება რუსეთი მძიმე ეკონომიკური პრობლემის წინაშე. ეს არ ნიშნავს, რომ ეხლა არ დგას მძიმე ეკონომიკური პრობლემის წინაშე, მაგრამ ეს სანქციები უნდა მოდიოდეს მაგალითად ისეთი ქვეყნებიდან, როგორიცაა ჩინეთი. თუმცა ვიცით, რომ ამ შემთხვევაში ჩინეთსა და რუსეთს შორის არსებული სიტუაციიდან არ არის მოსალოდნელი, რომ ჩინეთის მხრიდან რაიმე ტიპის სანქციები კი არა, არამედ სხვა ევროპის ან ამერიკის მიერ დაწესებული სანქციებისთვის შეერთების კუთხითაც არ იქნება ნაბიჯი გადაგმული. პირიქით, ამ სანქციებიდან თავის დაღწევის საშუალება შეიძლება აღმოჩნდეს ჩინეთი ამ შემთხვევაში რუსეთისთვის. ამერიკის მხრიდან ნავთობის იმპორტზე სანქცია დაწესდა, ანუ შეზღუდა დაწესდა, მაგრამ მნიშვნელოვანია ვნახოთ ამერიკას გახკონდა თუ არა რუსეთიდან საერთოდ ნავთობი. ანუ რუსეთის ენერგეტიკის მომხმარებელი არის ევროპა. მნიშვნელოვანი წილი, აი კონკრეტულად ეს ქვეყნებია გერმანია, ჰოლანდია, იტალია და მათ შორის არის სხვა ქვეყნები, იგივე უნგრეთი, პოლონეთი, მაგრამ უფრო მცირედით. ეს სამი ქვეყანა ძირითადად ამ სამი ქვეყნის მიერ ენერგეტიკულ რესურსებზე უარის თქმა გამოიწვევს ძალიან ძიმე შედეგებს რუსული ეკონომიკისთვის. რუსეთიდან ამერიკაში ექსპორტირებული ნავთობი არის მთლიანად რუსეთის ექსპორტის 1%-იც არ არის, 0.9%-ია. თუ ამ სანქციას, ანუ ამ ტიპის სანქციას სხვა ქვეყნები არ შეუერთდა და მათ შორის, ანუ უმნიშვნელოვანესია, რომ ევროპის ქვეყნები შეუერთდნენ, თუ არ შეუერთდა, ამან შეიძლება საერთოდ საპირისპირო შედეგი მიიღოს. ანუ მაგალითად დაანონსა ამერიკის მიერ, რომ ესე და ესე იგეგმებოდა ნავთობზე ემბარგოს დადება, დილით აზრები რომ გაიხსნა, ნახეთ რომ ეს ყისიერად აისახა, უკვე მხოლოდ ანონსი აისახა ნავთობის ფაზზე. ნავთობის ფასი ყისიერად გაიზარდა და ის მიუახლოვდა 2008 წლის მაჩვენებლებს. თუ სხვა ქვეყნებმა არ შეამცირეს იმპორტი რუსეთიდან ამ ნავთობის, ეს პირიქით რუსეთის შემოსავლებს კიდევ უფრო მეტად გაზრდის. ანუ მიხვდით, ამ რესურსებიდან შემოსავლები კიდევ უფრო მეტად გაიზრდება. ვინაიდან ფასი გაიზრდება იგივე მოცულობის ნავთობი თუ გავიდა ისევ ევროპაში ან სხვა ქვეყნებში, ბუნებრივია ის შემოსავლებს გაზრდის და უკუ ეფექტიც კი ეკნება. ხედავდით ბოლო წლებში ესე ტენდენციას, რომ სადაც მარტივად შეიძლებოდა იგივე ფინანსური თვალსაზრისით ეს იქნებოდა ვალი თუ ინვესტიციები, ამ კუთხით რუსეთის დამოკიდებულება ევროპაზე მცირდებოდა, მაგრამ ენერგეტიკის კუთხით იზრდებოდა, სადაც უარის თქმა ნაკლებად შეუძლია, ანუ დანაკარგი ორივე მხრიდან მეტია. რუსეთში სადღაც 300-მდე ბანკია, აქედან ყველაზე დიდი ბანკი არის Сбербанки. იგივე ხედავთ, რომ Сбербанки არ არის თუნდაც იმ Swift სისტემიდან გამორთული. ხედავთ, რომ Gazprombanki არ არის Swift სისტემიდან გამორთული. ხედავთ, რომ ესეც შერჩევითად მოხდა, იმიტომ რომ ამ ორი
ამორი ბანკის პირობითად სვიფტის სისტემიდან გამორთვა ნიშნავდა, რომ ავტომატურად ნიშნავდა, რომ ევროპა ამ შემთხვევაში იგივე ამ ენერგო რესურსებზე ვაჭრობაზე უარს იტყოდა რუსეთთან. რუსეთის ცენტრალურ ბანკს დაუწესეს სანქციები და ის საერთაშორისო რეზერვებს ვერ გამოიყენებს, რომელიც ბოლო წლებში, ბოლო 4-5 წელია არსებითად იზრდება, მაგრამ ეს ყველაფერი იზრდებოდა რის ხარჯზე? ერთი იზრდებოდა ჩინური იუანის ხარჯზე, ანუ რუსეთი მის საერთაშორისო სავალუტო რეზერვებს ზრდიდა არა დოლარის ან ევროს ხარჯზე, არამედ ჩინური ვალუტის ხარჯზე, და ეს რეზერვები გააჩნია ჩინეჭამ საავტო რეზერვების მნიშვნელოვანი ნაწილი. მეორე ნაწილი ზრდიდა ოქროს ხარჯზე, ანუ დღეს რუსეთს უფრო მეტი ოქრო აქვს, ვიდრე რამდენიმე წლის წინ გააჩნდა. ამით იმის თქმა არ მინდა, რომ მარტივად გადაიტანს რუსეთი ამ ყველაფერს, ცხადი არ გადაიტანს, მაგრამ ეს ისეთი მძიმე არ არის, როგორც არის ხოლმე საზოგადოებისთვის მიწოდებული, როგორც არის მაგალითად მედიაში გაჟღერებული და გახმოვანებული. რუსეთის პლიანი ეკონომიკის უდიდესი ნაწილი არის მოსკოვში და აჰა პლუს კიდე პიტერში, რომელიც პლიანად დაკავშირებული ამ ცირე ჯგუფს, ანუ ცირე მართლობაში პუტინი და მის გარემოცვაში ვიყოფ ელიტასთან. აი ამ შემთხვევაში ზუსტად აი ამ ნავთობზე დაწესებული იქნება ეს თუ გაზზე დაწესებული ემბარგო ზუსტად მათზე აისახება. ამ ომის შემდგომ შეიძლება ესე ვთქვათ, რომ გაიღვიძა ევროპამ რაღაცნაირად და უკვე საუბარია მიდის იმაზე, რომ იგივე ატომური ენერგიაზე გადავიდნენ, რომელიც ჩემიაც საკმაოდ უსაფრთხოა და მით უმეტეს აი წვანე პოლიტიკასთან ძალიან შესაბამისობაშია, ვიდრე სხვა ტიპის ენერგია, აი თუნდაც იგივე ნავთობის მოპოვება და ასე შემდეგ, აი იგივე მაგალითად გერმანია, რომელიც უარს ამბობდა იგივე ბირთვული ენერგიის გამოყენებაზე და მაგალითად რუსეთიდან ენერგიის იმპორტს უფრო ამჯობინებდა და შესაბამისად იზრდებოდა წლიდან წლამდე რუსეთიდან ენერგო რესურსების იმპორტი. ევროპაში მოხმარებული გაზის 80% არის იმპორტირებული და აქედან ამ 80%-ის 40%-ზე მეტია რუსეთიდან იმპორტირებული, და ცოტა რთულია ახლა მოხდეს ამ ყველაფრის გადაწყობა ერთ თვეში და ორ თვეში. ზოგადად ის თუნდაც იმ ფინანსურ სექტორში დაწესებული სანქციები, თუ არ მოხდა ამ სანქციების ბუნებრივია შემსუბუქება ან თავის არიდების საშუალებები არ მოძებნა რუსეთმა, ბუნებრივია რაც უფრო მეტი დრო გავა, მით უფრო მძიმე დაისახება რუსეთის ეკონომიკაზე. მაგრამ ხედავთ, რომ ამ შემთხვევაში იგივე საერთაშორისო გადახდის სისტემის თვალსაზრისიდან ჩინეთში საგადასხა ჩინეთის სისტემასთან მიერთებაზე საუბარი რუსეთის მხრიდან, და ამ კუთხითაც შეიძლება ნაწილობრივ ამ ფინანსურ სანქციებსაც თავი დააღწიოს, მაგრამ ამის შემხედრი პასუხი იქნება ისევ მორიგი და ხელახალი, ანუ დროში მუდმივად ხელახალი სანქციების დაწესება და მაქსიმალურ იზოლაციაში მოქცევა. რუსეთის სტრატეგიული მოკავშირე ჩინეთი ომის მიმდინარეობის პარალელურად აცხადებს, რომ ჩინეთისა და რუსეთის მეგობრობა ქვასავით მყარია. ამავდროულად ჩინეთის წითელი ჯვრის ორგანიზაცია უკრაინას ჰუმანიტარულ დახმარებას უგზავნის. მიუხედავად იმისა, რომ ოფიციალურ პეკინს ამ დრომდე არ დაუკმია რუსეთის მიერ უკრაინაზე თავდასხმა, განაცხადა, რომ მზადაა მხარეებს შორის მედიატორის როლი შეასრულოს. ჩინეთის როლზე რუსეთ-უკრაინის ომში უფრო მეტს გვეტყვის სინოლოგი შაკო ჩეხლაძე. შაკო, გამარჯობა. ჩინეთის როლზე უნდა ვისაუბროთ მიმდინარე ომის ფონზე. თავდაპირველად საინტერესოა, როგორი იყო ჩინეთის პოზიცია ომის დაწყებამდე. თქვენი შეფასებით, რამდენად შეიცვალა ეს დამოკიდებულება უკვე ომის მიმდინარეობისას, და ზოგადად რომ გითხრათ, რა როლი შეიძლება მიენიჭოს ჩინეთს ომის გადაწყვეტის საკითხში? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება უშუალოდ ჩინეთის პოზიციას უკრაინის კონფლიქტთან დაკავშირებით, ჯერ დავიწყოთ ომის წინა პერიოდის თემით. ანუ ჩინეთის ახალი რესპუბლიკა აღიარებს უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს, მათ შორის დონეცკის, ლუგანსკისა და ყირიმის ტერიტორიის ჩათვლით. თუმცა ამასთან ერთად ის აღსანიშნავია, რომ როდესაც მოხდა ყირიმის ანექსია, ასე ვთქვათ, პეკინის რაიმე ტიპის წინააღმდეგობა არ გაუწევია, ასე ვთქვათ, მოსკოვისთვის. თუმცა ასე ვთქვათ, არც
მხარდაჭერა ჰქონდა მას ოფიციალურად, როცა დაიწყო მობილიზაცია უკრაინის საზღვართან, ბელორუსის და ასევე რუსეთის მხრიდან, პეკინი ყოველთვის აცხადებდა, რომ ის ნებისმიერი კონფლიქტის მშვიდობიანი გადაწყვეტის მომხრე იყო. თუმცა ეს ერთი საინტერესო ძაღლისთავი დამარხული ამ განცხადებას ყოველთვის თან აყოლებდნენ ხოლმე იმას, რომ რუსეთის უსაფრთხოების ინტერესი უნდა იყოს ანგარიშკაწეული ევროპისა და ამერიკის მიერ. ჩინეთს ამ შემთხვევაში თავისი პრობლემა აქვს სამხედრო ბლოკების მიმართ, იმიტომ რომ მისაზრებთან არის შეერთებული შტატების სამხედრო ბაზები. ამავდროულად საუბარი აქტიურად მიმდინარეობს, რომ ინდო-წყნარი ოკეანის აუზში შეიძლება შეიქმნას რაიმე ტიპის სამხედრო ბლოკი, რომელიც შეიძლება იყოს დალაქვეთ აღმოსავლეთ აზიის ნატო. პეკინის პოზიცია იყო ის, რომ პირველ რიგში რუსეთის და შემდგომ უკვე პეკინის უსაფრთხოების დილემა უნდა ყოფილიყო ანგარიშკაწეული მესამე, მეოთხე და მეხუთეული ძალების მიმართ. სავარაუდოდ თითქოს პეკინში არ მოელოდნენ, რომ რუსეთი დაიწყებდა ასეთი მასშტაბური ტიპის ოპერაციას. ბოლო პერიოდში ვრცელდება სხვადასხვა წყაროები იმის შესახებ, რომ თითქოს ჩინეთის პოლიტიკური ელიტა მოელოდა, რომ იმ საზღვრების კონცენტრაციის, ძალების კონცენტრაციის ფონზე, რაც საზღვარზე მიმდინარეობდა, უკრაინა უარს განაცხადებდა ნატოში და ევროკავშირში ინტეგრაციაზე და დაუშვებდა მოლაპარაკების მაგიდას. ეს სცენარი იქნებოდა სავარაუდოდ ყველაზე კარგი პეკინისთვისაც, იმარტო იმიზის გამო, რომ ეს იქნებოდა პრეცედენტი, როდესაც იარაღის ძალით გასროლის გარეშე მოხდებოდა გარკვეულად რეგიონალური უსაფრთხოების არქიტექტურის შეცვლა. თუმცა ეს ასე არ მოხდა და იწყო ფართომასშტაბიანი სამხედრო აგრესია უკრაინის სუვერენულ ტერიტორიაზე. შესაბამისად, ჩინეთის ხელისუფალი იძულებული გახდა, რომ კიდევ ერთხელ ხაზი დაესვა მის უწყვეტ დამოკიდებულებაზე უკრაინის ტერიტორიის მთლიანობისა და სუვერენიტეტისადმი. მდევრი ქვეყნების წარმომადგენელი და მათ შორის უკრაინას და ასევე დასავლეთის ქვეყნები ცდილობენ, რომ გარკვეულწილად ჩინეთი გამოიყენონ როგორც შესაძლო მედიატორი ამ კონფლიქტში და ვანგ იმ საგარეო საქმეთა მინისტრმა ამაზე თავადაც ისაუბრა. თუმცა მედიატორი როცა ჩდება კონფლიქტის მოლაპარაკების მაგიდაზე, მას უნდა ქონდეს მკაფიო ხედვები და მკაფიო პოზიცია არსებულ კონფლიქტზე. მკაფიო პოზიცია სამწუხაროდ არ ჩანს, ზოგადად ჩინური დიპლომატიის ერთ-ერთი ნიშანს შეტია, რომ ძალიან ბურუსი თოცულია. საინტერესოა ეს ფაქტი, რომ სანქციებთან დაკავშირებით კითხულობდი გარკვეულ პრესას, ჩინურ და მათ შორის საერთაშორისო პრესას და შემეკრა შტაბეშტილობა, რომ თითქოს ჩინეთი თამაშობს ჭადრაკის, დომინოს და გოს პარტიას ერთმანეთის პარალელურად. ანუ მაგალითად ჩინეთის უმსხვილესმა ბანკმა, ბანკებმა, Bank of China, ICBC-მ გამოაცხადა, რომ ისინი აჩერებდნენ, ანუ გარკვეულწილად ისინი ანუ იძულებული იყვნენ სანქციები გაეთვალისწინებინათ და გარკვეული ოპერაციები შეეჩერებინათ რუსი კლიენტებისადმი. აზიის განვითარების და ინფრასტრუქტურის ბანკმაც ასევე გამოაცხადა, რომ ის აჩერებს კრედიტების გაცემას რუსეთის სახელმწიფოს მიმართ. პარალელურად, მას შემდეგ რაც Mastercard-დან და Visa-დან ჩაიხსნა რუსული ბარათები, ჩინეთის ალტერნატიული სისტემა UnionPay აპირებს რუსულ მირთან ერთად გარკვეულწილად ჰარმონიზაცია მოახდინოს და რუსეთის მოქალაქეებს მისცეს გამოყენების საშუალება, ასე ვთქვათ, საბანკო პარატების. აი, საერთოდ ჩემი აზრით ძალიან უცნაური და ჩინეთისთვის საკმაოდ დამახასიათებელი დიპლომატიური სტრატეგია, რომ რაღაც ფინანსური ინსტიტუტები თითქოს უერთდებიან ამ სანქციებს, იმიტომ რომ იძულებული არიან, რომ მერე მათაც არ შეეს тот სხვადასხვა კონვერტაცია და ასე შემდგომ, მაგრამ მეორე ტიპის ფინანსური ინსტიტუტები რუსეთს, ასე ვთქვა, დატურ სამსახურს უწევს და პრესაში კითხულობდნენ, რომ რუსეთის დედაქალაქებმა, რუსეთის მოქალაქეები შეიძლება ან ჩინეთში აღმოჩნდნენ და გარკვეულწილად განაღდონ თავიანთი ტანხები UnionPay-ში. ეს ფიქრობ ცოტა არარეალურია, იმიტომ რომ არ ვიცი რამდენად ცნობილია მაყურებლისთვის, თუ რა და მინდა გავიმეორო, ჩინეთში ამ ეტაპამდე არის ძალიან კაცი შეზღუდვები საზღვის კვეთასთან დაკავშირებით კორონავირუსთან მიმართებით. შესაბამისად, ორსამკვირიანი კარანტინია საჭირო მოქალაქეების იქ შესასვლელად და ჩინეთის საელჩოები ძალიან რთულად გასცემენ ხოლმე ტურისტული ვიზების ფაქტობრივად აღარ გასცემენ და საბავშვო ვიზები ძალიან რთულად გაიცემა. შესაბამისად, ასე ვთქვათ, ის რაც საქართველოში მოხდა, ხედავთ და ხდება, ეს ასე ვთქვათ, ჩინეთს არ ემუქრება, იმიტომ რომ ისეთი
კაცრის სავიზო პირობების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ათასობით, ათობით ათასი რუსი არ აღმოჩნდება ჩინეთის ტერიტორიაზე. გადაცემის შემდეგი ჰეშტეგია ქალები ომში. გენდერისა და შეიარაღებული კონფლიქტების კვეთა გვაჩვენებს, რომ განსხვავებულია ქალებისა და კაცების გამოცდილება, ყოფა-ცხოვრება, ხელშესახების საფრთხეები და გარემოებები ომის დროს. თუმცა ქალები არ უნდა დავინახოთ როგორც მხოლოდ მსხვერპლები, აღსანიშნავია მათი წვლილი და ძალისხმევა ომსა თუ შემდგომ სამშვიდობო პოლიტიკის წარმოებაში. გენდერის მკვლევარი ნარგიზ არჯევანიძე სწორედ ამგვარი საკითხებისთვის მეტი ყურადღების დათმობაზე საუბრობს შემდეგ ვიდეოში. ნარგიზა, ჩვენ უნდა ვისაუბროთ გენდერისა და შეიარაღებული კონფლიქტების ურთიერთმიმართების საკითხზე. კონკრეტულად ქალები ომში, ჩვენ ბოლო დღეების განმავლობაში ვნახეთ არაერთი ფოტო ამბავი თუ სტატია, როდესაც დაიწერა ქალებზე, რომლებიც შეუერთდნენ სამხედრო ძალებს ან მოხალისეობრივ ჯგუფებში გაერთიანდნენ, ასევე ორსული ქალები ვნახეთ, რომლებმაც მეტროში და სხვადასხვა სახის თავშესაფარში იმშობიარეს. მოგესალმებით მარიამ და მიესალმებით თქვენს მაყურებელს. დიახ, სამწუხაროდ ეს არის უკრაინელი ქალების რეალობა ბოლო რამდენიმე დღეა, რასაც ვაკვირდებით ჩვენ და ჩვენთვის ძალიან ძიმეა ამ ყველაფრის შორიდან დაკვირვება, ასევე ამ ტექნოლოგიურმა განვითარებამაც და ზოგადად ამ თანამედროვე ტექნიკამ ეს შესაძლებელი გახადა, რომ ჩვენ ამას დიდი მასშტაბებით ხომ დავაკვირდეთ და უფრო დოკუმენტირებული მასალა ვნახოთ, რაც უფრო მზარდია ბოლო 10 წლის განმავლობაში, ვიდრე მაგალითად წინა 90-იან წლებში ამდენი მასალა არ ჰქონდა, ან იგივე 2008 წელს. რისი მომწრეც ვარ და რასაც ხედავთ, ნამდვილად ეს არის ქალების სხვადასხვა გვარი გამოცდილება და როლი შეიარაღებული კონფლიქტების დროს და მნიშვნელოვანია ალბათ გავუსვათ იმასაც ხაზი, რომ ეს ქალები არ არიან მხოლოდ მსხვერპლები, როგორც თქვენ აღნიშნეთ მარიამ, არიან არა მხოლოდ ან დაუშვათ უპირისპირდებიან ომს არა მხოლოდ იარაღით, რასაც ხედავთ, ხო? რითაც ანგრევენ სწორედ ამ ტრადიციულ წარმოდგენას გენდერულ როლებზე, არამედ ისინი უიარაღოდაც უპირისპირდებიან მტერს. გარდა ამისა ხედავთ ისინი როგორ ახდენენ დაუშვათ სხვადასხვა აქტივობების ორგანიზებას, რაც არის რელევანტური, ხო, ომის წარმოების აორგანიზებენ დახმარებას, ჰუმანიტარულ დახმარებას, ასევე მშობიარობენ კიდევაც ამ ბუნკერებში, ზოგი თავშესაფრებში და ასე შემდეგ. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რაც არის სექსუალური ძალადობის შემთხვევები და რომელიც მხოლოდ ბოლო წლების განმავლობაში გარკვეულ პერიოდში ჩაიწერა ომის ყველაზე მძიმე დანაშაულებებს შორის, იმიტომ რომ ზოგადად არც კი იყო აღიარებული მნიშვნელოვან დარღვევად თუ დანაშაულად. ხერსონის მაგალითზე გავრცელდა ოფიციალური ცნობები 4 მარტს, რომ დადასტურდა 11 ფაქტი და აქედან სამწუხაროდ 6 მსხვერპლი გარდაიცვალა. ის ფაქტები, რომლებიც დოკუმენტირებული იქნა მასშტაბურად 90-იან წლების შემდეგ, სწორედ ამას შესაძლებელი გახადა ის, რომ საერთაშორისო საზოგადოებამაც აღიარა, რომ ომის ბუნება ზოგადად შეიცვალა და ის უფრო მეტად ახდენს ზეგავლენას მოქალაქეებზე, მშვიდობიან მოქალაქეებზე და სამიზნეებით ხშირად ხდებიან სწორედ მოწყვლადი ჯგუფები, მათ შორის ქალები. 2000 წელს სწორედ აი 90-იანი წლების მასშტაბურად დოკუმენტირებული გაუპატიურების შემთხვევების შემდეგ მიღებულ იქნა გაერომ სუშრობის საბჭომ იყო რეზოლუცია 1325, რეზოლუციით აღიარა, რომ ეს ბუნება არის შეცვლილი, ტრანსფორმირებული ომის ბუნება და უფრო მეტი ზეგავლენა არის და უფრო მეტად არიან ქალები, გოგონები და ზოგადად მშვიდობიანი მოსახლეობა ამ ომის სამიზნე და ესეთი მკვეთრი გამიჯნა არ ხდება. ეს რეზოლუცია არა მხოლოდ გაუპატიურების кейსებს და ბავშვათ გენდერული სექსუალური ძალადობის ბუნებაზე და მის უფრო გავრცელებაზე ამახვილებს ყურადღებას, ასევე ამახვილებს ყურადღებას იმაზე, რომ მშვიდობის პროცესებში არ არიან ქალები ჩართული. განსაკუთრებით იმ დევნილი საზოგადოებისთვის, რომ მომაც გამოიარა ომი, რომ ბავშვები იყავი მაშინ 13-14 წლის, ძალიან რთული არის ამ გამოცდილების უკრაინელი ხალხის ტრაგიკული ამბების და ამ ყოველთვის დაკვირვება და ამის ამბების, ასე ვთქვათ, ერთგვარი მონაწილე
ვართ, ხო, რამდენადაც ახლო არის ეს ჩვენთვისაც. აბსოლუტურად წარმოუდგენელი და მათთვის მოულოდნელი რეალობის წინაშე აღმოჩნდა, ცხოვრება უნდა დაიწყონ თავიდან, რაც არის ძალიან ძიმე და მათ ახლა სჭირდება სწორედ ადეკვატური და ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერა საზოგადოებისგან, ჩვენგან, ყველასგან. სადაც ისინი აღმოჩნდებიან, რომელი საზოგადოებაც მათ მიიღებს. რუსეთის აგრესორული და სასტიკი ომები არასდროს მიმდინარეობს რუსული საეკლესიო ელიტის მხარდაჭერის გარეშე. Არც უკრაინის შემთხვევა გამონაკლისი. რუსეთის პატრიარქი კირილე და მას დაქვემდებარებული სასულიერო პირების დიდი ნაწილი ღია და დაუფარავად ქადაგებენ წამოწყებული ომის თეოლოგიური მნიშვნელობის შესახებ და მას წმინდა ომადაც კი მოიხსენიებენ. შოთა კინწურაშვილი საეკლესიო ისტორიის მკვლევარი გაგიზიარებთ დეტალებს პოლიტიკური მართლმადიდებლობის შესახებ. მე ამ ვიდეოს გიტოვებთ და გემშვიდობებით შემდეგ ხუთშაბათამდე უკვე დაბრუნდებით ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. მშვიდობიან დღეებს გისურვებთ. შოთა, გამარჯობა. საუბარი დავიწყოთ დღევანდელ რუსულ მართლმადიდებლობასა და მის როლზე რუსეთის ოკუპანტურ დამპყრობლურ ბრძოლებში. დღეისთვის ამ მოცემულობისთვის როგორ ხსნიან და რა გზავნილებით ამართლებენ პუტინის ომს უკრაინაში რუსი სასულიერო პირები და ასევე საინტერესოა კონკრეტულად პატრიარქი კირილე რა გზავნილებით შემოიფარგლება ამ დღეების განმავლობაში? მიესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში აი რუსეთ-უკრაინის ომის და რუსეთის უკრაინაში შეჭრას თვალყურს პირდაპირ ვადევნებთ ჩვენ და აქ ხედავთ როგორ იმსხვრევა ათწლეულების და ბოლო რამდენიმე 100 წელიწადში ნაშენები მითი ერთმორწმუნე უფროსი ძმის და უფროსი ეკლესიის მიმართ. ჩვენ ხედავთ რას აკეთებს რუსეთის პოლიტიკური ხელისუფლება და ამავდროულად როგორ ამართლებს ამას ეკლესია, ანუ რა ფორმას უძებს. არსებობს ესეთი ტერმინი პოლიტიკური მართლმადიდებლობა. და ჩვენ ახლა ვხედავთ კრემლის პოლიტიკური მართლმადიდებლობის შექმნილ ნარატივს, რომელიც ათწლეულების განმავლობაში იქმნებოდა, განსაკუთრებით ბოლო 2010 წელიწადია და ომის ვლადიმერ პუტინი საუბრობდა უკრაინაში მოსკოვის საპატრიარქოს დაქვემდებარებაში მყოფი მართლმადიდებლების დაცვაზე. ამავდროულად პატრიარქი კირილე გამოდიოდა და საუბრობდა აი ბოლო კვირას, შენდობის კვირა დღეს, როდესაც უკვე მარხვა იწყებოდა, დიდი მარხვა იწყებოდა, ისაუბრა, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე, რომელიც რუსეთის სამხედროებმა 2014 წელს დაიკავეს, იყო მცდელობა დასავლეთისგან ჩატარებულიყო გეი ალღუმები და ეს მითი, რომელიც წლების განმავლობაში იქმნებოდა და აპელირება ხდებოდა სულ აი ტრადიციებზე, მაგალითად ოჯახის იდეაზე, რომლის მცველად ევლინებოდა მართლმადიდებლობა და განსაკუთრებით ყველაზე ძლიერი პოლიტიკურად და ფინანსურად და იდეოლოგიურად რუსეთის მართლმადიდებელი ეკლესია, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი თეოლოგიური ფუნდამენტი და სარჩული აი ამ ომის გასამართლებლად. უკრაინის რელიგიური რუკა გაცილებით მრავალფეროვანია. უკრაინაში ჩვენ ხედავთ, ისინი არიან დიდი ნაწილი არიან უკრაინელები მართლმადიდებლები, თუმცა არსებობს ასევე გრეკო-კათოლიკური ეკლესია, რომის კათოლიკე ეკლესია. თუმცა მართლმადიდებელი ეკლესია იქ არ არის ერთიანი. არსებობს უკრაინის დამოუკიდებელი მართლმადიდებელი ეკლესია, რომელიც 2018 წელს კონსტანტინოპოლმა აღიარა და მიანიჭა მას ტომოსი, რომელიც სამწუხაროდ ჯერჯერობით საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიას არ უღიარებია და არსებობს რუსეთის საპატრიარქო მოსკოვის საპატრიარქოს დაქვემდებარებული უკრაინის მართლმადიდებელი ეკლესია, რომელიც ფაქტიურად გარკვეულწილად ერთგვარი გავლენის სფერო იყო, გავლენის მატარებელი კრემლის იდეოლოგიური პოლიტიკისა. და აი ამ პერიოდში, ამ ომის შემხედვარი თვითონ მთავრებმაც კი უკრაინაში, რომლებიც მოსკოვის საპატრიარქოს ექვემდებარებოდნენ, დაინახეს რა სისასტიკეს აწარმოებს რუსეთი და ამავდროულად როგორ ამართლებს მაგალითად რუსეთის პატრიარქი კირილე, მიტროპოლიტი ილარიონ ალფეევი, ამავდროულად აი რამდენიმე დღის წინ იყო ერთ-ერთი ცნობილი მქადაგებელი არტემი, მამა არტემი, რომელიც პატრიარქ კირილეს დაქვემდებარებულ მონასტერში მოღვაწეობს, ის პირდაპირ საუბრობდა, რომ პირდაპირ ამართლებდა, თუ ეს არის წმინდა ომი კოლექტიური დასავლეთის წინააღმდეგ. აი ესეთ ქადაგებებს ჩვენ ძალიან ბევრს ვნახავთ და სამწუხაროდ ეს ქადაგებები არ არის მხოლოდ რუსეთში. ეს ქადაგებები ჩვენ თუ გადავხედავთ და დავიწყებთ საეკლესიო პრესის
ანალიზს გავაკეთებთ საქართველოში გულისხმობ ძალიან ბევრ საეკლესიო ლიტერატურაში და რელიგიურ ლიტერატურაში მათ შორის მართლმადიდებლის წყალებში მართლმადიდებლის წიგნებს ნახავთ სწორედ აი მითებით შექმნილს, რომელიც ადამიანების გონებაში, მართლმადიდებელი მორწმუნეების გონებაშიც იკავებს ადგილს, როდესაც ჩვენ ნახულობთ, კითხულობთ, როდესაც ეს ვრცელდება. ჩვენ ხედავთ დანგრეულ ტაძრებს სოციალურ ქსელში უკვე ვრცელდება თუ როგორ მოურიდებლად იბომბება და ინგრევა ტაძრები უკრაინის ტერიტორიაზე. მათ შორის რუსმა სამხედროებმა მოკლეს ერთი სამხედრო კაპელანი, სასულიერო პირი. ჩვენს ეკლესიაში არის პოზიციები გაყოფილი, ხო, რაღაც სასულიერო პირების ნაწილმა რაღაც გარკვეულწილად გაბედულად ისაუბრა, სოლიდარობა გამოუცხადა უკრაინელებს. არის ასევე რაღაც ნაწილი სასულიერო პირების, რომლებიც ფაქტობრივად ვერ ბედავენ ხმის ამოღებას, ანუ სულაც პირიქით მათ აქვს გარკვეულწილად რაღაც კუთხით უნება რუსულ მართლმადიდებლობის მიმართ, ამ შემთხვევაში რუსულ პოლიტიკურ მართლმადიდებლობის მისამართით და პირიქით უკრაინელებს და დასავლეთს ადანაშაულებენ ამ სამხედრო ესკალაციისა და რუსეთ-უკრაინის ომის მიზეზებად მოხდათ ხოლმე. ასევე შეიძლება ითქვას, რომ ძალიან სუსტი იყო ჩვენი პატრიარქის და მათ შორის მიტროპოლიტის შიოს ქადაგება, სამშვიდობო პარაკლისი გადაიხადეს ამ კვირას და რაღაც ჰუმანიტარული დახმარება, რაც თავისთავად დასაფასებელია, თუმცა არ არის საუბარი აი მნიშვნელოვანის გზავნილზე, რაც შეუძლია საქართველოს ეკლესიას. ეს არის საეკლესიო დამოუკიდებლობის აღიარებაში, ხარიში დაუდგეს ახლად შექმნილ უკრაინის ავტოკეფალურ ეკლესიას, მოსკოვის საპატრიარქო. ეს არის რაღაცა მონოლითური სხეული, რომელიც სულ მუდამ ცდილობს იყოს აი კრემლის პოლიტიკური მიზნების ხარდამჭერი და შემსრულებელი. და ამის ძალიან კარგი მაგალითი არის, ჩვენ ხედავთ ფოტოებზე, როგორ აკურთხებენ რუსი სასულიერო პირები იარაღს, ტანკებს და ამავდროულად ჩვენ ნახავთ, სულ ერთი წლის წინ დაახლოებით გაიხსნა მოსკოვთან ახლოს რუსეთის მთავარი სამხედრო ტაძარი. ეს არის ძალიან დიდი კათედრალი, საკათედრო ტაძარი, უზარმაზარი თანხები დაიხარჯა. ეს არის ფაქტიურად, რომ შეხვალთ, ეს არის მთელი დიდებულების წარმოდგება, რუსული მილიტარისტული იდეები, რომელიც მან უნდა განავრცოს მის მეზობლებთან მიმართებაში. და ამ ტაძარში ჩვენ შევხვდებით ერთ-ერთ ფრესკას, და ამ ფრესკაზე ჩვენ ხედავთ რუს სამხედრო ჯარისკაცებს, რომლებიც იყვნენ აფხაზეთის კონფლიქტშიც ჩართული, მათ შორის ცხინვალის რეგიონში და უკრაინაში, დონბასში და ლუგანსკში. აი ამ ფორმით ცოცხლობს დღეს ერთმორწმუნე რუსეთი და მოსკოვის საპატრიარქო, რაც თავისთავად ყველა რუს სასულიერო პირზე არ საუბრობ, თუმცა მოსკოვის საპატრიარქო დღეს აი ჩვენ ხედავთ ომს, მაგრამ პატრიარქი კირილე და არც სხვა გავლენიანი სასულიერო პირები არანაირ აი ცდელობაც კი არ არის, რომ გარკვეულწილად აი რაღაც კრიტიკული პუნქტები, კრიტიკული ხაზები, წითელი ხაზები მაინც გადაკვეთოს პუტინთან მიმართებაში, რასაც ის ჩადის უკრაინელებთან, უკრაინელების მისამართით.